აბა თუ იცით, რომელი პლანეტაა მზესთან ყველაზე ახლოს? ა. დედამიწა, ბ. მარსი, გ. მერკური. სწორია გ. მერკური. ის მზესთან ყველაზე ახლოს მდებარე პლანეტაა. მერკური მთვარეზე სულ ცოტათი დიდია და მას ძალიან ჰგავს. ის მზის გარშემო შემოვლას სამ თვეს ანდომებს, დედამიწა კი 12-ს. მერკურის შემდეგ მზესთან ყველაზე ახლო მდებარე პლანეტა ვენერაა. იქ ბევრი ვულკანია, რომლებიც განუწყვეტლივ იფრქვევა. ის ჩვენი მზის სისტემის ყველაზე ცხელი პლანეტაა, რადგან მას ძალიან ბევრი ღრუბელი ფარავს, რაც სითბოს იჭერს. თუ იცით, მზიდან მერამდენეა დედამიწა? ა. მესამე, ბ. მეხუთე, გ. მეექვსე. სწორია ა. დედამიწა მზიდან მესამე პლანეტაა. სხვა პლანეტებისგან განსხვავებით, დედამიწა არც ძალიან ცხელია და არც ძალიან ცივი, რის გამოც ის საცხოვრებლად მშვენიერი ადგილია და ამიტომ უნდა გავუფრთხილდეთ. დედამიწის დიდ ნაწილს წყალი ფარავს. მისი ზედაპირის 70%-ს. გარს კი ატმოსფერო აკრავს. ეს კი ის ჰაერია, რომელსაც სუნთქ